დღეს საქართველოს 16 წლამდე კალათბურთელთა ნაკრები ითამაშებს ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრას ევრობასკეტის A-დივიზიონში. პირველი მატჩი გაიმართება საქართველოსთვის თბილისი არენაზე. თბილისის დროით 18 საათსა და 30 წუთზე საქართველოს ნაკრები ესპანეთს დაუპირისპირდება. დებიუტი ექნება ყველა კალათბურთელს 16 წლამდელთა ნაკრებში, რადგანაც ამ თაობას წინა ევროპის ჩემპიონატზე თამაში არ მოუწია. დებიუტი ექნება მთავარი მწვრთნელის პოსტზე ნიკა ბურჯანაძესაც, ასე რომ საინტერესოა როგორ ითამაშებენ ისინი ევროპის ერთ-ერთი გამორჩეული გუნდის წინააღმდეგ. 16 წლამდელთა ნაკრები ერთადერთია, რომელიც ასპარეზობს A-დივიზიონში ასაკობრივ ნაკრებებს შორის და ეცდება გუნდი A-დივიზიონში ადგილის შენარჩუნებას, თუმცა ძალიან ძნელი იქნება, რა თქმა უნდა, რადგანაც რთულ მეტოქეებს დაუპირისპირდება საქართველოს ნაკრები. დღეს ესპანეთს, შემდეგ ასევე ითამაშებს სერბეთისა და გერმანიის წინააღმდეგ ჯგუფურ ეტაპზე და შემდეგ უკვე კლასიფიკაციით განაწილდება თუ ვის წინააღმდეგ მოუწევს თამაში საქართველოს ნაკრებს. დღეს გუნდი თბილისი არენაზე იწყებს 18 საათსა და 30 წუთზე გამოსვლას. დასწრება თავისუფალია, დღეს იწყება ევრობასკეტის თამაშები 16 წლამდელთა შორის, პარალელურად გაიმართება თბილისი არენასა და ოლიმპიურ სასახლეში ორი შეხვედრა, რამდენიმე შეხვედრა და ვნახოთ როგორ ითამაშებს საქართველოს ნაკრები დღეს ესპანეთთან. ვიყავით თბილისში, დავარჩიოთ აქ, როგორც დიდი დღომში. შემდეგ წავედით რაჭაში, ქონდა ტური 5 დღიანი ორი ვარჯიში დღეში და შემდეგ რო ჩავავედით, მოგვიწია 18 დღიანი ტური საზღვარგარეთ. ვიყავით ლატვიაში, ესტონეთში და ფინეთში და ვეთამაშეთ იქ მყოფ ნაკრებებს. ძალიან კაი გამოცდილება იყო, რაც შეიძლება მეტი უნდა გვესწავლა და როგორც წვრთნელები, ასე ჩვენ ძალიან მოტივირებულები ვართ, რომ ძალიან კაი შედეგი დავდოთ ამ ევრობასკეტზე. ძალიან რთული ჯგუფი შეხვდა, მაგრამ ეს ჩვენ იმას ანიშნავს, რომ ჩვენ ამ რომელიმე გუნდთან მოგება არ შეგვილია და არ შეგვილია, რომ ძალიან მაგარი თამაში ვეთამაშოთ. მოსამზადებელი ეტაპი გავიარეთ ლატვიაში, ესტონეთში და ფინეთში. სამივეგან დავხვდეთ ის შეცდომები, რაც ჰქონდა და მაქსიმალურად მოვამზადეთ ევროპის ჩემპიონატისთვის. რაც შეეხება ჩვენ კედლებში თამაშს, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რომ დავუსვათ ჩვენი დროშა, ვაამაყოთ ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა. ესპანეთი ერთ-ერთი ფავორიტი გუნდია, მაგრამ ჩვენ მაქსიმუმს დავდებთ და შევეცდებით ყველა გუნდთან ჩვენი მაქსიმუმით ბრძოლით და ერთიანობით დავდოთ შედეგი. ჩვენი ნაკრები კარგი ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ფორმაშია. დაახლოებით 2 თვიანი მოსამზადებელი ეტაპი გავიარეთ თბილისში, რაჭასა და უცხოეთში ვიყავით ლატვიაში, ესტონეთსა და ფინეთში, სადაც გავიმართეთ ადგილობრივ ნაკრებებთან ამხანაგური თამაშები. ტრავმები არ გვაწუხებს, კარგ ფორმაში ვართ. ბიჭებისთვის ზოგადად ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობა მით უმეტეს საქართველოში ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და мотиваცია არის. ზოგადად თვითონ 16 წლამდელების A-დივიზიონის დონე ძალიან მაღალია. ჯგუფშიც გვყავს 3 ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრები, ესპანეთი, გერმანეთი, სერბეთი. სამივე ნაკრები ითვლება ამ ტურნირის ფავორიტად. ჩვენი მიზანი და ამომავალი წერტილი არის ის, რომ შევინარჩუნოთ ადგილი ელიტაში, ანუ A-დივიზიონში.